გამართლდება თუ არა პრემიერის პროგნოზი, რომ რუსეთის ინტერესში არ შედის ოკუპირებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ანექსია. BBC-სთვის ირაკლი ღარიბაშვილის მიერ მიცემული ინტერვიუ ოპოზიციამ ხელისუფლების კრიტიკისთვის გამოიყენა. უმრავლესობა კი როგორც ყოველთვის მთავრობის მეთაურს ეთანხმება. წაადგება თუ არა ეს განცხადება ქვეყნის ინტერესებს, ეს ახლო მომავალში გამოჩნდება მანამდე კი პრემიერ-მინისტრმა ოპოზიციის აზრის გათვალისწინება საჭირო არ მიიჩნია. რეალური ნაბიჯები ჯერ არ გადადგმულა, თუმცა რუსეთთან შეერთების თემაზე რეფერენდუმის გამართვაზე ცხინვალში უკვე ფიქრობენ. ოკუპირებულ აფხაზეთში მზავსი სურვილი ხმამაღლა ჯერ არ თქმულა, მაგრამ დროებითი მთავრობის მხრიდან ოჩამჩირისა და გალის რაიონებიდან ეთნიკური ქართველების გამოძევების მოწოდებები უკვე გაისმა. საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში მიმდინარე პროცესების ფონზე პრემიერმა ღარიბაშვილმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა, რომ რუსეთი აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ანექსიით დაინტერესებული არ არის. Existence of our country. მე ჩემი გუნდი, ჩვენი გუნდი მთლიანად მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად მუშაობთ 20 წელს განმავლობაში. და ჩვენი თითოეული კმედი, თითოეული განმარტება, თითოეული სიტყვა არის ასჯერ გაზომილი და განპირობებული, გამიზნული იმისათვის, რომ სახელმწიფო გახდეს და გაძლიერდეს. დიახ, პრემიერის განცხადების გასაკეთებლად. მართველი გუნდის წევრების ნაწილი პრემიერს ყველაფერში ეთანხმება. ნაწილს გიმედი აქვს, რომ ღარიბაშვილის სიტყვები გამართლდება. მიზეზად რუსეთის მიმართ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას ასახელებენ. იმედი მაქვს, რომ მომავალ პერიოდში, ხა მე ერთ და ორ თვეს ნამდვილად არ ვამბობ, მაგრამ წლებს ვგულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ რუსეთთან ურთიერთობა ისე უნდა დაალაგდეს, რომ ჩვენი ტერიტორიები დაიბრუნდეს. მართველი პარტიისგან განსხვავებული პოზიცია აქვს ოპოზიციას. ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ პრემიერი ეროვნული ინტერესების საზიანოდ მოქმედებს. იმის ნაცვლად, რომ უკრაინის ყირიმის კერძოდ კრიზისის ფონზე ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობა ცდილობდეს, რომ ჩვენი პრობლემები არ დაივიწყოს მსოფლიო პირიქით გზავნილი ქონდა და გაემიჯნა ამ გამოცდილებას. კიდერთხულ ვიმეორებ, ამ ადამიანს არ ესმის, ან არ შეუძლია როგორ დაიცვას ჩვენი ქვეყნის ინტერესების ერთ შეცვლას პარის. მოსაზრებას, რომ რუსეთს სოხუმი და ცხინვალი არაფერში სჭირდება, ანალიტიკოსები ეთანხმებიან. მიესალმებიან ხელისუფლების რუსეთთან ურთიერთობის დალაგების მცდელობასაც, თუმცა აცხადებენ, რომ პრემიერმა შეცდომა დაუშვა. იმის გათვალისწინებით, რომ უელსის სამიტი კარზე გვაქვს მომდგარი, აქცენტები უნდა კეთდებოდეს უსაფრთხოების კონტექსტში რადიკალურად განსხვავებული. ამ ეტაპზე შესაძლოა რუსეთს თვითონ არაწყობდეს მათი ანექსირება, ასე ვთქვათ, ბოლომდე რო არ მოიჭრას გზები საქართველოსთან დიალოგისთვის. თუმცა ეს იმას უნდა დანიშნოს, რომ ეს კეთილინების გამო აკეთებს რუსეთი, მას აკეთებს ხოლმე და ხოლმე იმიტომ, რომ აფხაზეთი და ოსეთი შემდეგ გამოიყენოს დანარჩენი საქართველოს, ასე ვთქვათ, თავის ორბიტზე დაბრუნებისთვის. საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ მისი და მისი გუნდის ყველა ქმედება ქვეყნის გაძლიერებას ემსახურება. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის სახალხო პარტიის ლიდერმა ალექსანდრე პლიევმა კი ტელეკომპანია ალ-ჯაზირასთვის მიცემულ ინტერვიუში ჟურნალისტის კითხვაზე სურთ თუ არა რუსეთის შემადგენლობაში შესვლა უპასუხა, რომ ეს ყველა ოსის ოცნებაა.